2019 წლის იანვარ-მარტში ქვეყანაში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ წლის შესაბამის მაჩვენებელზე 1% ნაკლები შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 2019 წლის პირველ 3 თვეში საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.2% იყო და ამავე დროს საინტერესოა და არც ისე გასახარი ტენდენცია, რომლის მიხედვითაც ბოლო განახლებული მონაცემებით საქართველოს საგარეო ვაჭრობა ევროკავშირში შემცირებულია, დსთ-ში კი გაზრდილი. დეტალურ ანალიზს Galt&Taggart-ის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ევაბოჭორიშვილი შემოგთავაზებს, რომელიც უკვე საქმე ინტილის სტუდიაში ევა დილამშვიდობის მოგესალმები. ჩვენც ვიწყებთ ვაჭრობით, მაგრამ ბევრად განსხვავებული ვახით რიცხვები, მასშტაბები ყოველ შემთხვევაში რომელზეც ახლა ელევარი საუბრობდა. როგორ იყო მონაცემები პირველი 3 თვის და მარტის განსაკუთრებით? ამ ეტაპზე შევაჯამებ მარტისთვის მონაცემებს. პირველად ძალიან საინტერესო იყო და რამდენიმე ტენდენცია გამოკვეთილი. პირველი ის, რომ საგარეო მოთხოვნა საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე მაღალი რჩება, ექსპორტი მარტში გაიზარდა 12%-ით, ეს ტენდენცია გრძელდება, თუმცა იმპორტია შემცირებული 12%-ით და ჯამურად მარტში გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, სავაჭრო დეფიციტის 25%-ით არის გაუმჯობესებული. ეხლა რა ტენდენციებია თვითონ ექსპორტში? ექსპორტში მარტში ყველა ძირითადი პროდუქციის ექსპორტი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეს საქონელია, სპილენძი, ფერეშინადნობები, ავტომობილები, მედიკამენტები და ღვინო. და აქ გამოვყოფდი ერთ ტენდენციას, პირველ კვარტალს ჯამურად რო უყურებთ სხვა სურათი გვაქვს, მარტში ცოტა არის შეცვლილი სურათი, კერძოდ ის, რომ ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებით წინა თვეებში ექსპორტი ეცემოდა, თუმცა მარტში გვაქვს ზრდა, დაახლოებით 1%-ით გაიზარდა და ძირითადად ახლა რო შევხედოთ ქვეყნებს, ბულგარეთში და რუმინეთში არის მნიშვნელოვნად გაზრდილი ექსპორტი. ეს არის განსხვავებული რის ხარჯზე არის ეს? ძირითადად ხდება ხოლმე დეტალური სტატისტიკა თვითონ ქვეყნებში რა პროდუქცია გადის, არ არის ხელმისაწვდომი, თუმცა ძირითადად რო ვაფასებთ ხოლმე, აქ გადის ხოლმე სპილენძი და გარკვეული ასეთი ტიპის საქონელი. ეხლა რაც შეეხება დსთ-ს მიმართულებას, აქ ასე ზრდა გრძელდება, მარტში დაახლოებით 26%-იანი ზრდა გქონდა დსთ-ს მიმართულებით, რომელიც მთელი ექსპორტის 50%-ს შეადგენს და სხვა ქვეყნების მიმართულებითაც მნიშვნელოვანია ექსპორტის ტენდენცია, იმიტომ რომ ვიცით, რომ თურქეთში ბოლო თვეებია ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა, რომელიც სხვა ქვეყნების კატეგორიაში შედის 53%-ით იყო შემცირებული ექსპორტი თურქეთის მიმართულებით, თუმცა სხვა ქვეყნებში ზრდამ გადაწონა ეს შემცირება და სხვა ქვეყნებში 1%-იანი ზრდა გვაქვს. სხვა ქვეყნებს როცა ვახსენებ, მარტში მნიშვნელოვნად გაიზარდა ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით, არაბთა საემიროების მიმართულებით და აშშ-ის მიმართულებით. ზოგადად რო შევაჯამოთ, ჩვენ ვხედავთ, რომ საგარეო მოთხოვნა საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე თვიდან თვემდე იზრდება. ხა რაც შეეხება შიდა მოთხოვნას, რომელიც იმპორტის ციფრებში აისახება, როგორც ვახსენე, იმპორტი მარტში შემცირდა 12%-ით, საკმაოდ მაღალი შემცირების ტემპი იყო, თუმცა ნომინალურ გამოსახულებაში თვითონ იმპორტის რიცხვი მაღალი რჩება და ჩვენ ვადარებთ წინა წელს, როდესაც მარტში შარშან იყო არაორდინალურად მაღალი იმპორტი. ზოგადად ვიცით ხოლმე, რომ წლის ბოლოს უფრო მეტია იმპორტი დეკემბერში, თუმცა მარტში დეკემბერზე მაღალი იმპორტი იყო და ამას ხსნის ერთჯერადი ფაქტორები. შარშან რატომ მქონდა ესეთი მაღალი იმპორტი მარტში? ერთი ეს იყო შერეული საქონელი გაზრდილი, რომელიც ძირითადად არის ხოლმე კონფიდენციალური საქონელი და მეორე ტურბინების იმპორტი იყო ერთჯერადად, რომელიც ჰესების მშენებლობას მოხმარდა. ესე იგი შარშანდელ მაღალ ბაზასთან შედარებით შეგვიმცირდა 12%-ით. ეხლა საინტერესოა რა ხდება თვითონ წელს იმპორტის კატეგორიებში მარტში. აქ გამოვყოფდი ორ ძირითად საქონელს, ერთი ეს არის, რომ ნავთობის იმპორტი შემცირდა, თუმცა ამავდროულად მარტში არის გაზრდილი სპილენძის იმპორტი და ამ ორმა მთლიანად დააბალანსა ერთმანეთი და გავლენა ქონა 0 იმპორტზე და რაც არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ვაკვირდებით ხოლმე ელექტროსაქონელის იმპორტის ზრდის ტემპს. და აქაც საინტერესო მონაცემები გვაქვს მარტში, იმაში, როდესაც ტელეფონების იმპორტი წინა თვეში 33%-ით შემცირდა, მარტში მხოლოდ 2%-იანი შემცირება გვაქვს. ეს კლების ტემპი შენელდა. 2%-იანი შემცირება ეს არის წინა თვის წლის მარტში. კი, თებერვალში წლიურად 33%-იანი ვარდნა ქონდა ტელეფონების იმპორტში, ახლა გვაქვს 2%-იანი ვარდნა. და აგრეთვე მანქანების იმპორტშიც, წინა თვეში 19%-იანი ვარდნა იყო წლიური, თებერვალში ახლა გვაქვს მხოლოდ 1%-იანი შემცირება, იმიტომ რომ ხა შევხედავთ, შეიძლება გარკვეული ეფექტი ქონდა მანქანებზე მოთხოვნას, მაგრამ თუმცა ახლა
ექსპორტის ნაწილში სწრაფი ტემპებით იზრდება მანქანების ექსპორტი და ესეც განაპირობებს მოთხოვნას მანქანებზე და სხვა აღსანიშნავი აგრეთვე სხვა საყოფაცხოვრებო საქონელი მარტში განსაკუთრებით იყო გაზრდილი ასევე მაცივრების იმპორტი და აქ არის საინტერესო კიდევ იმპორტ შევხედოთ გამსხვილებული კატეგორიებით ეს არის საინვესტიციო, სამომხმარებლო საქონელი და ასე შემდეგ და აქ აღსანიშნავია რომ იმპორტის ზრდა იყო შერეული საქონლის კატეგორიის უпростоრად შუალედური მოხმარების საქონლის იმპორტის 21%-იანი ზრდა ჰქონდა მარტში, რომელიც ანუ კარგი ნიშანია ძალიან ეკონომიკური აქტიურობისათვის. ეს არის ის საქონელი, რომელსაც კომპანიები იყენებენ თავიანთი პროდუქციის წარმოებისას. ესე იგი, ჯამურად რო შევაფასოთ მარტის თვე, ჩვენ ვხედავთ, რომ გარკვეული მოთხოვნა ეკონომიკაში არის და ის კლების ტემპები, რაც ჰქონდა, ანუ გარკვეული კატეგორიის საქონელზე, რომელიც ადგილობრივ მოთხოვნას განსაზღვრავს, მარტში არის მნიშვნელოვნად შენელებული. აი ამ 12%-მა ერთგვარად გააჩინა, როცა საქსტატმე ზედაპირული რიცხვები გამოქვეყნა, რომ ეს 12% ხშენი ანალიტიკის შემდეგ მე მგონი თავიდან გაბათრებული, მაგრამ მაინც უნდა დავსვა კითხვა. გააჩინა ასეთი შეფასება, რომ ეს იყო სწორედ სესხების გაცემის რეგულირებასთან დაკავშირებული, რომ მოსახლეობას ტექნიკის და ასე შემდეგ სხვა მსგავსი პროდუქტზე ხელმისაწვდომობა შეუმცირდა და ეს იყო კლება. იმის გათვალისწინებით, რომ ბაზა იყო შარშან მაღალი. შარშან იყო აი არაორდინალურად, ანუ შარშან იყო 855 მილიონი დოლარის იმპორტი მარტში და დეკემბერში იყო 820 მილიონი დოლარის. თქვენ ამ ფაქტორს Galt&Taggart ამ ფაქტორს ფაქტობრივად დღეს ამ ფაქტორს ანუ ჩვენ ვხედავთ ანუ ტემპის შენელებას ის საქონელი რომელიც წინა თვეებში ეცემოდა ანუ საყოფაცხოვრებო საქონელი ან კლების ტემპი არის მნიშვნელოვნად შემცირებული. ანუ ზოგადად ახლა რო შევხედოთ ჩვენ ნოემბრიდან გვაქვს შარშან ნოემბრიდან იმპორტის ტემპი შენელებული, მაგრამ ყველა თვეს ანუ სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს. ანუ ნოემბერ-დეკემბერში იმის გამო შემცირდა იმპორტი, რომ ნავთობის დაბალი ფასები იყო და შესაბამისად აქ ჰქონდა დანაზოგები, სხვა თვეებში გავლენა ჰქონდა ავტომობილების და ტელეფონების იმპორტის შემცირებას და სხვადასხვა საქონელს. ანუ მარტში უკვე სხვა სიტუაცია გვაქვს. ანუ ჩვენ როგორც ვხედავთ ამ საყოფაცხოვრებო საქონლის კლების ტემპი მნიშვნელოვნად არის შენელებული და ძირითადად ეს მაღალი კლება გამოწვეულია შარშანდელი მაღალი ბაზით, როდესაც შარშან მარტში იმპორტის 37%-იანი ზრდა ჰქონდა. ფულადი გზავნილები კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო მონაცემი, რომელიც მე მგონი კარგ შედეგს გვაჩვენებს. 4.9%-იანი იყო ზრდა მარტის თვეში. აქ რამე განსაკუთრებული ხომ არ შეგვიძლია რომ გამოყოთ ჩვენი მაყურებლებისთვის? აქაც არის ერთი განსხვავებული ტენდენცია. ანუ ზოგადად რო შევაფასოთ 4.9%-ით გაიზარდა, ანუ წინა თვესთან შედარებით ოდნავ არის შენელებული ზრდის ტემპი. თუმცა ეხა ძირითადი ტენდენციები რაც არის რომ ევროკავშირი და მნიშვნელოვნად იზრდება ფულადი გზავნილებიდან, ანუ ჯამურად მოცულობაში დაახლოებით 40%-ს ინარჩუნებს ევროკავშირი და რუსეთიდან და თურქეთიდან გრძელდება ფულადი გზავნილების კლება. აქ მარტში რაც იყო განსხვავებული, ანუ წინა თვეებთან შედარებით, არის ის, რომ ანუ პირველად 2014 წლის ივნისის შემდეგ დაფიქსირდა უმნიშვნელო, მაგრამ მაინც კლება ისრაელიდან, ანუ 0.2%-იანი კლება ჰქონდა, როდესაც ამ ქვეყნიდან სულ-მზარდი ტენდენცია აქვს ფულად გზავნილებს. ანუ ჯამურად პირველ კვარტალში შევადამოთ დაახლოებით 6.9% არის გაზრდილი ფულადი გზავნილები და ეს ჩვენ რაც გვაქვს ნაპროგნოზები წელს ის ტემპი იმასთან ახლოს არის, ჩვენ ვარაუდობთ, რომ წელს 6%-ით გაიზრდება. ეხლა რო შევაჯამოთ, ანუ ჩვენ ასევე მანამდე გქონდა ტურიზმის მონაცემებით, რო შევაჯამოთ რა მოხდა პირველ კვარტალში, როგორი იყო საგარეო შემოსავლები ტურიზმიდან, ექსპორტიდან, ფულადი გზავნილებიდან, რა გასავალი გქონდა ქვეყნიდან იმპორტის სახით, ანუ რო შევაჯამოთ მართალია, ანუ თვითონ აი ის რა შემოსავლებიც გვაქვს უცხოეთიდან აქ ზრდის ტემპი შარშანდილთან შედარებით არის და უფრო ნაკლები, ამ შემთხვევაში გულისხმობ ექსპორტს, ფულად გზავნილებს და ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს, თუმცა ანუ ჯამურად რო შევხედოთ, იმის გამო რომ იმპორტი დაეცა, ბალანსი, საგარეო ბალანსი, ანუ გაუმჯობესებულია და თითქმის განახლებულია ის უარყოფითი ბალანსი პირველ კვარტალში, რაც ჰქონდა შარშან იმასთან მიმართებაში. ანუ რო შევხედოთ, ანუ გრძელდება სავალუტო ნაკადების შემოდინება, თუმცა ქვეყნიდან უფრო ნაკლები ვალუტა გადის იმპორტის შესყიდვებზე. რამდენად არის ეს დროებითი ფაქტორი ამასთან დაკავშირებით Galt&Taggart's პროგნოზები როგორი არის? ანუ ჩვენ წელს ვარაუდობთ, რომ ეს საგარეო შემოსავლები შემოსავლებს საიდანაც ვიყოთ აქ ველოდებით ზრდას, რომ გაგრძელდება და განსაკუთრებით ველოდებით წლის მეორე ნახევრიდან, როდესაც ტურიზმი აქტიურ ფაზაში შევა და ის ფაქტორები, რომლებიც ანუ ტურისტულ შემოსავლების დინამიკას
ოდნავ ანელებს ანუ წლის პირველ ნახევარში აღმოიფხვრება, ანუ ძირთადად იმიტომ რომ ეს არის ირანის და თურქეთის ეფექტი, რომელიც წლის მეორე ნახევრიდან აღარ გვექნება და რაც შეეხება იმპორტს, ჩვენ წელს იმის გამო რომ ველოდებით მთავრობის ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურებას, ანუ იმპორტის მაჩვენა ეს ძირთადად აისახება ხოლმე იმპორტში საინვესტიციო საქონლის იმპორტის დისკუთვით, ანუ ჩვენ ველოდებით რომ იმპორტის ნაკლების იმპორტში საჯამურად ზრდას ველოდებით, მაგრამ საბოლოო ჯამში იმის გამო რომ შემოსავლებს უფრო მეც ველოდებით ვიდრე იმპორტს, ან ბალანსი ჩვენი აზრით იქნება გაუმჯობესებული. ძალიან კარგი, ეს კარგი ამბავია. და მწარმოებელთა ფასების ინდექსი, რომელიც 1.1% იყო, თუ სწორად მახსოვს. თვიურად გაზრდილი და წლიურად არის 5.4%-იანი ზრდა. ანუ ოდნავ არის აქაც ფასები მომატებული, თებერვალთან შედარებით, მაშინ 3.3%-იანი ზრდა იყო ფასებში და ეს ძირითადად განპირობებულია დამამუშავებელ მრეწველობაში ფასების ზრდით, ანუ ძირითადი გავლენა ამან მოახდინა ინდექსზე და ანუ რო ჩავშალოთ ამ თვითონ რაქვე სექციებში გაიზარდა ფასები. ეს არის მეტალის წარმოება, სურსათის ალკოჰოლური სასმელების თამბაქოს წარმოება და ქაღალდის წარმოება. აი ამ კატეგორიებში ფასების და მოახდინა ძირითადი ზეგავლენა ინდექსზე. დიდი მადლობა. მადლობა ევა ბოჭორიშვილს. ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის გalt&Taggart-ის კვლევების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.